Libyis lideri Muammar Gaddafi tanamdebobis datovebas arapirebs amis shesakheb prezidentmas sajero gamosulashits ganetsxada Gaddafis tkmitis Libyashi tsamebulad daiqopeba sitqvit gamosulis dros Gaddafi demonstrantebs virtxebi da dakiravebulebi utsoda romlebsats Libyis islamistur sakhamtsipot gadakcevas urt amave dros kveqnis liderma qvela demonstrati daqevla. ისტორიაც წინააღმდეგობა გათავისუფლება დიდება რევოლუცია. მსოფლიოს უმსხვილესმა ძალებმა აღიარეს, რომ კადაფი ის ადამიანი არ არის, რომელსაც მოწამლავენ ან რომლის წინააღმდეგ დემონსტრაციას გამართავენ. როდესაც ამ ადგილს ბომბავდნენ და ჩემი შვილები იბრძოდნენ, სად იყავით, მაშინ ვირთხებო. სად იყავით, წვერიანო კაცებო, სად იყავით? ამერიკის გვერდით იდეგეთ. თქვენ ამერიკელებს დაშს უკრავდით, როდესაც კადაფი და მისი ოჯახი აქ იყვნენ. ამერიკა კი ამ მიწას ბომბავდა. ლიბიის სისხლის სამართლის კოდექსის თანახმად, ყველა ლიბიელი, რომელიც ლიბიის წინააღმდეგ იარაღს გამოიყენებს, სიკვდილით დაიჯება.